ჯიტის პიუსის ეს არის ძალიან დიდი რესურსის მიერ გადაღებული ამ ადამიანის ნიცეს გადაიგო ტონერი მას ეძახდნენ ჰოლივუდის მიუზიკლების მეფეს ეძახდნენ ისეთი კარგი მუსიკები აქვს მას გადაღებული ნაგული ინესტრო დაუძახონ ადამიანს ჰოლივუდის მიუზიკლების მეფე 1989 წელს ქართველი მას კინოში მოვაწეობისათვის გადაეცა აი ეს ოსკარის ოქროს პატარა სტატუეტკა ანა ეს ფილმი ამასთანავე არის სანახაო პირადაც კარგია. თქვენ იცით რომ მუსიკლები როგორც ეს კომედიური ჟანრის არის. კომედიური ჟანრის არის. და არასდროს ამდენარიც წერეთ რომ მუსიკლი განსხვავდება მუსიკალური ფილმისგან. რა განასხვავებს იცით? იცით? აი ახლა მე რომ ეს თქვენ გითხრათ იმ ენით როგორადაც ამას წერენ სხვადასხვა სახელმძღვანელოებში და იმებში რა ქვია ლექსიკონებში არა გაიჭირდებათ ამის გაგებარი მე ვთქვი ძალიან მარტივად გითხრათ გასაგებიელი კი ამის თქმა დაახლოებით ასი შეიძლება მუსიკის მუსიკალური ფილმისაგან ენი განსხვავდება ბავშვებო რეჟისორი რასაც მუსიკს იღებს არა ის არამხოლოდ მუსიკალური რომელიღაცა რომელიმე მუსიკალური ნაწარმოების ენით საუბრობს არამედ ის საუბრობს რამდენიმე ხელოვნების დარგის ენით ასე ვთქვა. ბავშვებს მუსიკში გამოყენებულია საესტრადო ხელოვნება შეიძლება იყოს გამოყენებული, ქორეოგრაფიული ხელოვნება შეიძლება იყოს გამოყენებული, შეიძლება იქნას გამოყენებული საბრალო და საუბრო ხელოვნება. ეს კი რამდენი რამე შეიძლება. აი ეს ყველაფერი ის მუსიკ ძალიან ღირებს. აი ეს დაუნაშოვნებელია. ეს გასწავლება მუსიკალური ფუნქცია და მუსიკ შეიძლება მეერჩე მუსიკალური ფუნქცია როგეთება საუბარი მაშინ გეტყვით კიდევ ამ გასწავლების გასაგები გავსვათ ხალხს ახლა როგორია ჩვენ გითხარი ისავლეთ ხელოვნების ნაწარმოებით ხმობა შეხედათ რა ღირსებები აქვს ამ ფილმს პოლიტიკა გადაღებული არაჩვეულებრივი ბუნება თევში გადაღებული ჯობადონა ახლა ზამთარია და საოცარი ზამთრის პეიზაჟებია კითხარით რომ კომედია სასაცილო ფილმია და შეეცადეთ რომ გაიცნოთ და გავარჯეთ და ისე ამოვიღოთ ამ კომედიის შემდეგ არაჩვეულებრივი ბუნება არაჩვეულებრივი მუსიკა არაჩვეულებრივი ცეკვები ან თქვენ ნახავთ ფიჭებს შეიძლება გავხარო გაიცნოთ Thank you.